მოგესალმებით, ჩემო კუებო. მოკლედ ეს ვიდეო არის შედარებით უცნაური, რადგან გვემატება ახალი წევრი. მიესალმე. მოგესალმებით, კუებო. მე ვარ ამ გუნდის ახალი წევრი და დღეს ვითამაშებთ Brawl Stars. მოკლედ ამ ვიდეოში ჩვენ 400 თასიან ბრაულერებს ავქაჩავთ 500 თასზე. ხო ესეა საბა? Yes. მოკლედ დავიწყოთ. მე დავაყენებ ეხლა გეტყვით რასაც დავაყენებ. ფოკუს მოკუსს. მოკლედ მე მეყენება გრიფი, საბას კიტი და აკაკის ჩვენს ახალ წევრს ეყოლება ბიბი. მოკლედ აკაკის მეინი არის ბიბი. ნუ ძველი აკაუნთი დაკარგა, ამიტომ ახალზეა. მოკლედ ეხლა როცა შევალთ დაგიბრუნდებით. მოკლედ შემოვფრინდით თამაში და დაუცხობთ ეხლა და გავანადგურებთ, ნუ ბოტებს ჩემი აზრით. მოკლედ ეხლა დავიწყოთ. ნუ ეხლა მე შევრაშაო. მე ჯერ ვიქნები იქ. ნუ გრიფი ძალიან მაგარი არა ვარ, მაგრამ იმედია კარგი ვიდეო გამოვა. ნუ აკაკი მე ეხლა ძალიან კარგად ითამაშა, მაგრამ სამწუხაროდ ნაის. მოკლედ ეხლა პირველ გოლს რო გავიტანთ, დაგიბრუნდებით. მოკლედ მეგობრებო, ეს თამაში ძალიან ადვილი იყო. პირველი გოლი ადვილად გავიტანეთ და მეორეც უფრო ადვილად გავიტანეთ. ეხლა მოდი შემდეგ თამაში გადავიდეთ. დიახ, ნუ მართალია აკაკი, ამიტომ ეხლა შემდეგ თამაში გადავფრინდეთ. მოკლედ მეგობრებო, როგორც მოვიგებთ, დაგიბრუნდებით და მოკლედ 500 თასზე კიც ავქაჩავთ და რამოდენიმე ბრაულერს, ნუ 1-2 იქნება. მოკლედ 3 2 1 დაგიბრუნდებით. მოკლედ მეგობრებო, ეს ხელიც ადვილად მოვიგეთ, ხოლო ამ ვიდეოს ჰაილაითებს ეხლა გაჩვენებთ. 3 2 1. მოკლედ მეგობრებო, ეხლა ნახეთ ჰაილაითები თუ როგორ გაანადგურა აკაკიმ ის გუნდი, ნუ ბანძი გუნდი. ნუ აკაკიმ ესე ჩათვალა და მეც და საბამაც. მოკლედ შემდეგ თამაში უკვე კიც ავიყვანთ 500 თასზე. მოკლედ ამ ვიდეოში მხოლოდ კიც ავიყვანთ 500 თასზე, რადგან დიდი დრო არა გვაქვს და მოკლედ შევუვარდეთ ბოლო თამაშზე. მოკლედ მეგობრებო, კიტიც ავიყვანეთ 500 თასზე. აბა რა. ამიტომ ეხლა შემდეგ ნუ თამაში რა ჰაილაითების მომენტს. ჰაილაითები. მოკლედ მეგობრებო, დღეისთვის სულ ეს იყო. გემშვიდობებით, ფის, მომავალ შეხვედრამდე.